ესე იგი, თუ ჩვენ ვმოძრაობთ და ავდივართ აღმართზე, რომელსაც მერე დაღმართი ცვლისო, ნინო, ჩემო კარგო, იქ ბილეთში გვეკითხება, შეიძლება თუ არაო დაიდგას ერთადო ნიშნებიო აღმართი და დაღმართი. რა თქმა უნდა, ხედავ? აღმართის და დაღმართის ნიშანი შეიძლება დაიდგას ერთდროულად, ერთად, როდესაც აღმართს ცვლის დაღმართი. სხვა შემთხვევაში, თუ ჩვენ მივდივართ ჯერ არის აღმართი, მერე მივდივართ და მერე არის დაღმართი, სხვა შემთხვევაში ეს ნიშნები, აი აქედან რომ მიდიხარ, ჯერ დაიდგმება და კანონი გეუბნება, რომ ეხლა აღმართზე უნდა ახვიდეო, წამოხვალ ახვალ აღმართზე, აი აქ უკვე რო უნდა ჩამოხვიდე დაღმართზე, აქ გიდგავს, რომ ეხლა დაღმართზე ჩადიხარო. ანუ ამ შემთხვევაში ეს ნიშნები ერთად აღარ იდგმება, არ არის საჭირო. აი ამ შემთხვევაშია ერთად ეს ნიშნები, რომ ბილეთში თეორიაში ეგ გვექნება და ეს უკვე თავში ჩაჯდება, რომ თუ აღმართი და დაღმართი ცვლის უცბად ერთმანეთს, ერთად იდგმება ორივე ნიშანი.